რაღაცა გამხდარი დათვია რა. გამხდარია და არა მარტო პოზირებს, ამ როგორც ცოტა. და ვერ გავიგე. მე არ შეყევა. ხო, რაღაცა ხელი გააპარა უშნოთ. თათი. მოუთათუნა აქედან მოდის. მოუთათუნა. აი, და რამდენი კამერით იღებენ? რა არის? ფილმს იღებდნენ თუ სელფს, ვერ გავიგე. ბიჭო, თათვირო გამოვიდა, ყველამ ჩართო ის. ყველამ ჩართო, ყველა უღებდა რა. ყველანი მის ერნობდნენ პარკში. დათ თათი არა აქ, ბიჭო. ნუ შემოაგვაპარებ ხოლმე, სიყალბე. აბა რა, ჩლიკი? არის ის დათს რა. დათ თათი. ხო, კაი. ტორი ხო? ტორი აქ ხო, აბა რა თათი. არა. ტორი არის. ვა, კარგია, ეს მომწონს. ახალი რეფერენდუმი წოდება. ტორი არის მოზრდილი თათი. მაგითო ქვია ტორი. ტორი კლასიფიკაცია კი არ არის თათის განშტოება. ანუ ბელსაც ტორია? ბატონო, თათი ბელს. აი, პატარა ბავშვს შეგიძლია ნახე რა მხედა ტორები აქვს. ხო არის ესეთი ბავშვი? აი, როგორ არის, ისი თითი ხო არის? და კოტი თათი სხვა არა. აი, ეხა დემაგოგია. ეგრეთ თევზსაც ის აქ თათი მაშინ ფარფლი გადაგوارებული თათია. თევზის კარგია. ბიოლოგიაში რატო არ წახვედი ზოოლოგია? ვერ იქნება გადაგوارებული, იმიტომ რომ ჯერ თევზი იყო და მერე თათი. აა, მაშინ თათი ყოფილა გადაგوارებული ფარფლი. მათ არ შეგეკამათ. რასა შეტახა? გადადიშენ და აფსაკ ფარფლი. და აი ამაზე შეტახა. გადაგوارებული ფარფლი. კი ბატონო, აბა თქვენით.